Duşes როგორც Turketis ერთ-ერთი ყველაზე ახალი ინდუსტრიული ცენტრის მშენებლობამ განსაკუთრებით ფართო მასშტაბები 1999 წლის მიწისძვრის შემდეგ შეიძინა. Ამ მიწისძვრამ იგი იმდენად დაანგრია და გაანადგურა, რომ ფაქტობრივად ახალი ქალაქის აშენება გახდა აუცილებელი. Დღეს Duşeshi დაახლოებით 120 000 მცხოვრებია. Ქალაქსა და მის შემოგარენში მდებარე ქართულ სოფლებში აქსუში, მუნჯურუში, ასარში, შიმშილში, სულეიმანბეიში, ჩამლიში, ჯივითში, ეფთენში, ჯევიზლიში, ჩილიმოში, შიფირქიში, ახჩოხოჯაში, კოზლოღლიში, დემირაჩმაში, გურჯუ-ქოიორიში. აქაურების ინფორმაციით 15000-ზე მეტი ჩვენი თანამემამულე ცხოვრობს. კობალაძეები, გოგიტიძეები, კოშაძეები, დედაბრიშვილები, ხიმშიაშვილები, მათი დიდი ნაწილი აჭარელ მუხაჯირთა შთამომავალია. მასპინძლები გზაში ისე ხშირად გვეხმიანებიან, რომ ეთყობა ჩვენთან შეხვედრას მართლაც მოუთმენლად ელოდებიან. Am შეხვედრის მთავარი ორგანიზატორი ბატონი ტარიელ ფუტკარაძეა, რომელსაც აქ პირადი მეგობრები წყავს, პირველ ყოვლისა ფევზი ჩელები, ჩელებაძე. დამხტურთა ერთი ჯგუფი ადგილობრივი ქართული სათვისტომოს ერთ-ერთი აქტივისტი ჯემილ თინაზი და მისი მეშვიდე კლასელი გოგონა ესინი ავტობანის ბოლოს ქალაქის შესასვლელთან შეგვეგებდნენ. მათთან ერთად იყვნენ მუჯელა ულიჯაი კოშაძე და თბილისელი ქალბატონი თამარ მიქაძე თავის მეექვსე კლასელ გოგონასთან ქეთევანთან ერთად. Როგორც შემდეგ გავიგეთ, ქალბატონი თამარი, რომელიც ამ ქალაქში 2000 წლიდან ცხოვრობს და დღეს უკვე თურქეთის მოქალაქეცაა, პროფესიით სტომატოლოგია. ეკონომიკური პრობლემების გამო იზოლებული გამხდარა სამშობლო დაეტოვებინა და თავი აქაურობისათვის შეეფარებინა. იგი გულახდილად გვიამბობს თავისი ცხოვრების ამბავს და უდიდეს მადლიერებას გამოხატავს დუგჯელი თანამემამულეებისადმი, რომელთაც აქ პატარა საქართველო აქვს შექმნილი. Სწორედ ამ ადამიანებთან ყოველდღიური ურთიერთობა უქარვეს მას სამშობლო სიშორით გამოწვეულ ნოსტალგიის მძაფრ გრძნობას. ჩვენმა მასპინძლებმა ქალაქის ერთ-ერთ საუკეთესო სასტუმროში დაგვაბინავეს. Შემდეგ კი ქართულ სოფელ გურჯუ ჩიფლიკში წავიყვანეს, იქაურ ჩვენებურებთან შესახვედრად. მიუხედავად იმისა, რომ სოფელში მხოლოდ ქართველები ცხოვრობენ, დაახლოებით 200 ოჯახი, მოსახლეობის დიდმა ნაწილმა მშობლიური ენა ან საერთოდ აღარ იცის, ან და ძალზე ცუდად საუბრობს, ეს განსაკუთრებით ბავშვებსა და ახალგაზრდებზე ითქმის. ჩვენმა მეგზურებმა ხალხთან გასასაუბრებლად სოფლის გამგეობის ეზოში მიგვიყვანეს. აქვეა მეჩეთიც. Ასე რომ მომსვლელ-წამსვლელი საკმაოდ მრავლადაა. Როცა იქაურებმა ჩვენი მისვლის მიზანი შეიტყვეს, სასწრაფოდ მახლობლად მცხოვრებ მათ ერთ თანასოფლელს უსუპაი კობალაძის მოუხმეს. 78 წლის მოხუც, რომელმაც ერთი მეტად მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგვაწოდა. მისი თქმით, ადაფაზარის ვილაიეთის ქალაქ ყარაპურჩეკის რაიონის სოფელ მეჯიდიეში მცხოვრებ ერთ-ერთ ჩვენებურს ჰუსეინ მუმინს, რომელიც წარმოშობით აჭარიდან ყოფილა, რაღაც ქართული წიგნი ჰქონია. Იმის გამო, რომ სოფელ მეჯიდიეში გავლასა და ხსენებული წიგნის მფლობელთან შეხვედრას ვერ ვახერხებდით, ამ საქმის მოგვარებაში დახმარება ჩვენს ახლადგაცნობილ მეგობარს ქალბატონ თამარ მიქაძეს ვთხოვეთ. Როგორც საქართველოში დაბრუნებიდან ერთი კვირის შემდეგ ქალბატონმა თამარმა ბატონ ავთანდილ ნიკოლეიშვილს ელექტრონული ფოსტით აცნობა ხსენებული წიგნი საქართველოში 1975 წელს გამოცემული ვეფხისტყაოსანი აღმოჩნდა. ჰუსეინი სხვა 40 ქართველთან ერთად მეორე მსოფლიო ომის დაწყებისთანავე გადასულა თურქეთში ყარსის გზით და ქართული მუჰაჯირებით დასახლებულ სოფელ მეჯიდიეში დამკვიდრებულა. 1999 წელს სარფის კარის გახსნის შემდეგ ის საქართველოში ნათესავების მოსანახულებლად ჩამოსულა და სწორედ აქ უჩუქებიათ მისთვის ხსენებული წიგნი. მიუხედავად იმისა, რომ უცნობი წიგნისა თუ ხელნაწერის ნახვის იმედი გაგვიცრუდა, ამ ფაქტმა კიდევ ერთხელ დაგვანახა ის სისხლხორცეული სიყვარული, რითაც თურქეთში მცხოვრები ჩვენებურები საქართველოსთან და ყოველივე ქართულთან არიან დაკავშირებულნი. მართალია, წერაკითხვის უცოდინარობის გამო ჩვენებურებმა წინაპართა ენაზე დაწერილი ხსენებული წიგნის შესახებ კონკრეტულად არაფერი იცოდნენ, მაგრამ მას, როგორც ეროვნულ საუნჯეს, მაინც ეპყრობოდნენ განსაკუთრებული სიყვარულითა და მოწიწებით. ბატონ უსუპაისთან შეხვედრა საინტერესო იმ თვალსაზრისითაც გამოდგა, რომ მას თურქეთში მცხოვრებ ჩვენს თანამემამულეებში კარგად ცნობილი გურჯული ვაიზის სწავლების დარიგების აუდიო ჩანაწერიც აღმოაჩინა. ეს არის ღვთისადმი აღოლენილი ლოცვაბედრება, რითაც ქართველ მორწმუნე მრევლს მიმართავს ხოლმე იქაური ხოჭა. ლექსად დაწერილი ამ რელიგიური ქადაგების ტექსტი, რომელიც მოცულობით საკმაოდ დიდია, პირველად შუშანა ფუტკარაძემ ჩაიწერა და გამოაქვეყნა თავის ჩვენებურების ქართულში. ტექსტი ჩავწერეთ 77 წლის აჰმედ ალაბაი ხიმშიაშვილისაგან, ნიგაზეულიდან გადასახლებული მუჰაჯირის შთამომავლისაგან. მისი ქართული თითქმის უცვლელი აჭარულია. 25 წელი ამხდარა. ზოული 25, ჰა. ჩვენ მაშინ გამოსულან ისე აქა 5-6 სულალედან. გვარიდან გამოსულა. აქა იხტიარულები არიან, ქეჩოლები არიან. იქ რა იყო? იგი რა იყო ის იმტონი არ ვიცი. აგრაკა ჩვენ ახლა წინ
tutuns gavdit. Puti. Tüm putem dedi. Tutun ya. İmaz gavdit. 65, 2009, 40. Hemen hemen orma titreli kalktı gavak dedi. Tutun. Memre tkili dav gavdi işte. Megvesta tkili. Agraka, Simindi, Puri, Tesavut. İmpat sakmadıydı, impat çıkmadı. Sakoneli arı. Orisam izroha, kobo. Soplis gamge belma. Ştabiz ilebiz cikşi çanat iriz gaget evam tko. Esmisiye batımat ariyot futkar zemşi yasruma. Daha tualiret soplis kolis lamaz işen ubat. Asfaltiyani kuşe biz gada gevişemdek. Tasevdiyani bulunic amovedit. Magram ertiyim edit. Rom Evropisken strafavi Turketi sakhamtsiposa da sakartvelos dakhmarebit gadarcheba shua Turketchi dabinoevuli kartvelobis enats kulturats da etnikuri vinaobats es khalkhi khom zlieri kartuli genits khonenits arian da Turketis patriotebits. Sastumroshi dabrnebisas mdidrul vestibiulshi khimili chegveba dushjesmeri ikvebs khdebit batoni amirani atsnobs basminzlebs chveni delegatsiis shemadgelobasa da miznebs. Fragmenti baton Amiran Khadagenis gamosulida. Madloba minda utkhra khalakis mers mobzanebisa da didi uradghebisatvis. Tavari mizani chveni delegatsiisa aris is rom kheli sheuqot sakartvelo Turketis ketil mezoblobis garmovebas. Miar shemizlia madloba ar utkhra dugjjes kartvelta satvis tomos, romelmats chven shegvakhvedra da romelits ightsvis rom kheli sheuqos chveni kveqnebis megobrobas. Mi asave madlobas veugnebi Turketis khelisuflebas, romelits sashvalebas azlebs chvens shejirebul mokhalakheebs samushavo ipovon chvens mezobel kveqanashi. Konkretulad chveni amjamindeli mizania sametsniero da kulturuli urtiertobebis gaghromebis mizni Turketis adgilobrivs khelisuflebisa da universitetebis tsarmomadgenebtan kartul satvistumobtan shekhvedrebit. Tujjeshi gamartul shekhvedrata gvirbins ikaur kartul satvistomoshis stumroba tsarmoadgenda. Khalakis tsentrshi mdevari satvistomos ofishi 30-amde chvenebulma moiqara tavi. Mats shoris iqven satvistomos tamjdomare Aydin Kubilai Koshadze da satvistomos aktivistebi Mujela Ulijai Koshadze, Jemil Tinazi, Erol Kilichi, Burhan Ulijani da svebi. Tujjes kartelta satvistomoshi parto magidas shemousxedit. Shekhvedras, romelsats ezrebian satvistomos tsevrebi da Tujjes sakrebulos deputati tsarmoshobit kartveli Irfan Dursuni, orive mkharis televizia iqebs. Erti saintereso niuansi. Satvistomoshi Turketisa da sakartvelos droshebi gverdi-gverda. Ogon Turketis drosha odno magla. Kuchebshi arsa dargvinakhav svaynovani tsartsera. Turkebi namdivlats semen pativs taviant eronul faseulobebsa da simbolobs, enas, istorias, droshas. Shesavali sitqa turkulad gaaketa batonma Jemil Tinasma. Şimdi გამოვიდა ბატონი ამირანი, რომელმაც კითხოვა სათვისტომოსა და დუშჯეს დეპუტატის წინაშე წარგვედგინა ჩვენი პროექტი. გთავაზობთ მცირე ფრაგმენტებს მისი და სხვა გამოსვლებიდან. Kendilerine hoş geldin diyorum. Biz Gürcü Kültür Derneği olarak kendilerini karşıladık ve ilimizde misafir olarak bir gece alıkoyduk. İlimizin Gürcü köyü olan Gürcü Çiftlik köyünü gezdirdik. Köyümüzde bulunan yaşlı amcalarımızla görüştürdük. Ve daha sonra da derneğimizle bir araya gelerek sohbetimizi yapıyoruz. Aramızda üst düzey yönetici dedir. Gürcistan'ın ikinci büyük şehri olan Kutaisi'nin belediye başkanı, belediye başkan yardımcıları ve daha önce rektörlük Kutaisi'de iki tane üniversitenin rektörlüklerini yapan beyefendiler aramızda. Onları tek tek tercüman arkadaş, Gürcistan'dan gelen tercüman arkadaş tanıtacak. Ben öncelikle tekrar ilimize gelen misafirlerimizi belediye başkanımızı haberdar ederek, ilimizin belediye başkanını haberdar ederek onlara da belediye başkanımız kendilerini ziyaret ettiler. Çarşıda kartul turkuli, ulçeye tobe bir de amiz Natali Magaretti'ye istiyorum. Sakartolojik var, sarayeti tatlısı bunlar var. Kerzo firma და განათლების სისტემის წარმომადგენლები, რომლებიც საქართველოში მოღვაწეობენ. თაიში საიდანაც ვარ ჩვენ, არის თურქული სკოლა, უნდა გითხრათ. საქართველოში არის თურქული უნივერსიტეტი და ასე შემდეგ. Ну, თქვა ჩვენ კოლეგებს, ბატონო ამას და ნახავთ, რომ გეგმაში შევსვათ, გეგმაში ზონას სონდრა არქადაშლარა კონუშტუ, გეურიშტუ, dedim ki, hadi bir plan değiştirelim diye mutlaka düzceyi uğrayalım.
da mevcut bir profesyonel ise çalışıyorum bunu gördüm ama es nasıl diyor? Gamboğlu polatlı ama ne diyor? Bu çok güzel bir şey oldu yani. Bu program değiştirdi ama çok güzel oldu. İmkanım gayet çok sağ olsun. Hadi kendi şimdi Batoni Aydin'in Fevzi'den sonra çok iyi bir insanlarla konuştum. Aydin Bey ile konuştum. Daha da bir şey oldu. Hani şimdi bazı kartları Batoni Aydin, Batoni Cemil'i. Ve çok sempatik, şık. Cemil Bey ile de tanıştık. Ona katılan insan kart. Ve sizinle tanıştığım için çok mutlu duyuyorum. Biz geldik, alacağız kartonu bize, ertiyanı bize. Bu büyücüler için özel bir gündür diyor yani. Sakatını Türk edilsin, zor bizdir. Sadece bizim için değil de yani bu şey, şöyle diyelim, Gürcistan ve Türkiye halkı için yani dostluk, kardeşlik bir gün olarak. Saat kön, bir gün polisa madloba gitrat. İnsan bir polisa bir yere. Şükür ekmek istiyor. Ama işe insan var. Çön, ayam bono dros. Art kapsene bir çöni be bu bromada olsa modiyor biz şevezade bir hal sarıyeni yaşamışsınız. Son zaman diyor. Buraya gelirken diyor eli boş gelmeyi istemedik de Mesak o duru İskanolu başı bizel de Kutayşı Sakarya Üniversitesi rektörü olmada ayın görüyor. Şimdi birkaç sene boyunca rektör görüyor. Biz gagete basınç şevezade bir o isro ayam megobrobis tavisemuri artık sebe muhtarlıkla çöpmen üniversitelerimiz meşhur. Çok uğradım da yani şey bu dostluğunun pekiştirmeye pekiştirmesi için çok uğradım diyor. Esayi Sakayeti İspiro Çöz Üniversitesi Afşil'e bir Ankara Tınaşil Samsun Trabzon'sa da Ankara Üniversitesi. Samsun 19 Mayıs Üniversitesi Ankara ve Trabzon Üniversiteleri kardeş üniversiteler diyor. Kayseri Üniversitesi. Sertaşoriso Samsun konferansiyeti. Uluslararası bilimsel konferanslarda Romeçes Kartları Türk halkı historiyi Rusya Sovyetler Birliği Avrupa sakitleri iyi o tutan Türkiye'den Moskova'nın mesleğiyle. Türkiye'den bazı bilim adamları da davet etmişler ve Gürcistan ve Türkiye tarihsel ilişkiler farkında. Meşale sade, logos. Akşam ne var? Satana dost, bilir, çemedana, hayal sakın işi. Ben uğradım ki diyor, bu işe ufak bir pay. Daha evde çamoğu da bir ahmatan gamısın bu bir çemiz ilgini. Yeni yazdığı kartolu, kitap bir skeptim diyor. Kartolu bir Türkiye işi. Türkiye'deki Gürcüler ve Gürcü kültür mekanizmi. Rezilme, sahnazda. Ben hapsekmiş. Türk dilinde özeti var. Saçuklar, saçüstümüz. Randenat sakmış koşup zende bir tarvisi. Esaris Üniversitesi sada. Kutaysi Üniversitesi sada. Telekompanya Riyon Sertobili bir proyekti. Üniversitesi ile TV Riyon'un ortak bir proje yani. Çiven Guafuz Gadat Kuteli. Amçöni Bogzauro bir şey sahip şeyknaz. Randeni bir dokumentori filmi. Ama cimiz diyor birkaç bilgisel film yapmak istiyor. Da განზრახულია რომ ეს ფილმები შემდეგ თურქულად გახმოვანდეს. ქალაქ ამასიაში ჩვენ ქონდა შეხვედრა ადგილობრივი ტელეკომპანიის ხელმძღვანელობასთან. Da დაისახა რაღაც გეგმები სამომავლო ურთიერთობებისა. ATV. Çünkü kadın muhtes, ama siz şey sahip dokumentörü filmi, romantik. Yapacağımız konular hakkında. Akabiz yerel televizyon sahibi Kartveli. Didisi ama onu bit, şef de bodi adıyla bir telekompanis. Hem duan elobas, Roma'yı sürtüyor tabii. Akas damgardes tay, çünkü prodüksiz, katsula muhtes aramardo. Ay çünkü muhzauro bir şey sahip aramet. Turku, kartuli kulturuli ურთიერთობების და რაც თავარია აი ქართულის ათვისტომოსა და ქუთაისის წარმომადგენლებს შორის ურთიერთობების შესახებ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ამ ქვეყანაში ყოფნა, იმიტომ რომ ეს ქვეყანა წარმოადგენს ერთ-ერთ ძირითად მეზობელს და მეგობარს. ჩვენი ქვეყნისათვის და არ ნაკლებ მნიშვნელოვანია რომ ამ ქვეყანაში ცხოვრობს საკმაოდ ძლიერი ქართული დიასპორა. Gücü kökenli arkadaşlar yaşıyorlar diyor. Da çünkü biz kansak oturabiliyoruz. Girse bana istiyorum çünkü adres var, çünkü kartvel ziyaret tanıdığında ve göbrek tanıdığında. Onlarla görüştüğümüz için gurur duyuyoruz diyor.
Ne unda gitmedi rom? Araya turku filo ram koyan aşı. Birkaç kere gelmiştim Türkiye'ye. Tabi öyle akıllı çamurlu çünkü sarin. Akıllı imed ismonsa mı? Mesela bizim kana vitar devlet kırık kana zilir kırık kana adam sopluyoruz. Ate ul zilir sakın sopluyoruz. Şöyle bir durum tabii sadece. Yani her yeni geldiğinde Türkiye'nin geliştiğini görüyorum. Sen günde Rom ayız uktuyor tabii Romlu biz savuk onu biz gamalı başı modista prosto pro garba oluyoruz. Bizler önce başka bir ilişkilerin devam etmesini istiyoruz. Şu an Rus Lindar'ı sarmadı. Siz Rom titoğlu kalak yani titoğlu limi adı gülden sadat kartulu diaspora. Türkiye'ci kondes mi çiğno uktuyor tabii. Rom kulturlu yasa ve ekonomik. Yani sizin gibi derneklerle. Bu ne sarmadı? Adetçemde maskezli var. Sürükmez bu sarcıkları var. Tehim adlı var. Anlamadım. Ondan da bir satış. Bu ekspert. Bu için etkisi var. Da ona satış. Kısa oturum. Aslında kamuoyu çatak var. Hem adam edilmiş var. Romayı çerkiler, kartlar, laboratuvarında çok taranımlı var. Sadece bizi değil. Tehim adlı bir satış. Gürcü toplumu olarak. Madalu Veli var. Tkanist Umrovit. Ძალიან მომწონს ეს აკადემიური შეხვედრა. წინასწარ რომ გწოდნო და გვესტუმრებოდით, უფრო მოწესრიგებულად დაგხვდებოდით და გუბერნატორთანაც გვექნებოდა შეხვედრა. ჩვენ თურქეთში 100 წელზე მეტია ვცხოვრობთ და როგორც ქართველებს ეთნიკური ნიშნით არასოდეს ქონია პრობლემები. სანამ საქართველოს საბჭოთა ველში იყო მოქცეული, ბუნებრივია საქართველოსთან ვერ განვითარდებოდა ურთიერთობები. ამ ბოლო პერიოდში საქართველო-თურქეთის ურთიერთობა აღდგა, რამაც შესაძლებლობა მოქცა 1998 წელს დუშჯეშიც დაგვიარსებინა ქართული კულტურის ცენტრი. მით უმეტეს ახლა უფრო მეტი პერსპექტივებია ამ მიმართულებით. პირადად მე ძალიან მწუხარ რომ მე ქართველს თქვენთან ქართველებთან საუბარში თარჯიმანი მჭირდება. ჩვენი ქართულისათვის თუ მოფიქრობს ბევრი რამ გავაკეთოთ, რომ დუშჯელ ქართველებში არ გაქრეს ქართული ენა და კულტურა. დარწმუნებული ვარ რომ მომავალში უფრო მეტად გავაძლიერებთ და უფრო მეტად შევიგრძნობთ ჩვენს ქართველობას. დუშჯეს ქართველთა სათვისტომოში ოფიციალური შეხვედრის შემდეგ ტელეკომპანია რიონს ინტერვიუ მისცა ფევზი ჩელებმა. ეს ენა ჩემი ოჯახური ენა არის და ბებია ჩემმა და პაპა ჩემმა დამადგმევია ეს ენა. Პირველად კითხვა და წერა დავისწავლე, ისე მგონია 12-13 წლის ვიყავი. Имис შემდეგ Германეთიდან რადიო თავისუფლებას უსმენდი და ამერიკის ხმას ამერიკიდან საქართველოს დღევანდელი ქართული იქიდან სწავლა დაიწყე. Და საზღვარმა რომ გაიხსნა იმის შემდეგ ციგნები ან კრებლები ისინი ევიღე სატელევიზიო ანტენაში რომ პირველი არხმევდა პირველი სატელევიზიო ანტენა მე დავდგე და პირველი არხი სკურება დავიწყე. იმის შემდეგ ახლა იმედი, რუსთავი 2 და რუსული აჭარის ტელევიზია. იმათ უსმენ, ცოტა აჭარის ტელევიზიას უსმენ. ჩვენი აქ პრობლემა არის პირველად ისე მგონია ენა. ენა ერთი კულტურის სისხლია, ერთი კულტურის ხორცია. თუ ენას დავიკარგებთ, ჩვენას დავიკარგებით. მაგრამ ახალ გაზრდები არ სწავლობენ, ვერ სწავლობენ ამ ენას. Რომ არ ჭირდებიან ცხოვრებაში იმისთვის თქვენი წასვლა მოსვლა და კულტურული ურთიერთობა ისე მგონია ამ ენას გააცოცხლებს და წინანდელი ჩვენი წინაფრების იმ განათლებული დღეებში რომ ხმარობდით ამ ენას კიდო დავიწყებთ ლაპარაკს ამ ასოციაციას 10 წელიწადი იქნა დაიწყო როგორ გითხრა ფუნქციონერება და ჩვენ აქ ქართული ენით წერა კითხვა დავასწავლეთ ახალგაზრდებს ენა არ დავასწავლეთ მარტო წერა კითხვა დავასწავლეთ ამის შემდეგ არტვინის ფოლკლორი დავისწავლეთ და Tbilisi'den çamosuli ori erti musikosi da erti mutsekves mastavlebeli kavda imatas dramandeli sakartvelos folklori da musika bavşepsi da astavles
Ozda Aprili, Ozda Sami Aprili ceremonialistis başta Dresasta Olustus Sakartvelo'dan Çamosuli başvuruyor biz Maspinzloba kenit daha sev çoruktu. Yani ayrı yerde yaşamış olmamız, ayrı dinlere bağlı olmuş olmamız veya aynı yerde yaşamıyor olmamız bile bizi bir olduğumuzdan, aynı kökten geldiğimizden ve kan yoluna birbirimize bağlı olduğumuzdan ayırmaz. Miqedav dimisar tsorotsa qveqanashi sva religias religia gvaqs kansovli religiis აღსარებლები ვართ, მაინც ეს სისხლით გზა ესეთი ძლიერი არის, რომ ვერანაირად ვერ გაჩვენებს ვერაფერი ჩვენ შორის კავშირებს. Dolayısıyla bizden önceki bizim büyüklerimiz ana dillerini atalarından gördüler ve bir şekilde anlaşabiliyorlar. Ჩვენმა უფროსე მა მათი წინაპრებისაგან ისწავლეს, მოვიტანეს ქართული ენა და ერთმანეთს ესე აგებინებდნენ. Ama zaman içerisinde ben ve benden sonraki nesiller ana dillerini bilmedikleri için ve öğrenme şansları da olmadıkları için bu birliktelik ve kan yolundan ortaya çıkan bu bağlılık dili konuşamama, anlatamama ve anlaşamamadan kaynaklanan nedenlerle daha da uzaklaşacak mesafe, daha da açılacak. Magram, çema taubam, çema şemguma taubam, ragaz mizeze biz gambo, rom veris savla, es ena, tukat... ეს გზა, რომელსაც სისხლი ერთიანებს, რაღაცნაირად დაშორდა ერთმანეთს. Dolayısıyla sizlere ve bizlere düşen en öncelikli görev ana dilini konuşmayı bile bilmeyen insanlara öncelikle ana dillerini öğretmek olmalı. Da ra aris tkveni da tkveniz movaleoba. Tkveni movaleoba uprostorat rom urtiertoba tvat gasakutrebuli matan vinats ena aricis. Da asalot kartuli ena. Yani şu anda bir tercüman vasıtasından değil, aslında kendi ana dilimi konuşuyor olabilip bunu bu röportajı böyle vermem gerekirdi. Bu da benim için büyük ayıp. Bahsettiğim üstüne ba maçu hepsorum tuhaf. Böyle bir amaz mı kadmopsem tercümanis meşhur bir tabi tabi şu an şu an ver vagebinir. Bu ayıbı ortadan kaldırmak için ne gerekiyorsa yapmamız lazım. En öncelikle görevimizin bu olması lazım. Ya siz çıkıyorum tabii de abi şu abi çıkıyor. Kolaperin de kavakatı tamir satıyor. Ağır şey çıkıyor. Artık tükenizin aşağı. Büyük dedemiz. Gideverti fragmenti Tuhçeli Kalbatonis interviewda. Me kartveli var. Magram kartveli arvici. Mesmis ki, rutsa laparakope. Sakartvelos kartvelta gulitsema, amave dros chveni gulitsema. Ase rom ar qopeliqo es grdznoba ar gukhonda, chven ak kartul satvistomosa da kartuli kulturis tsentrs ar gavxsmidit. Sakartveloshi mqopma megobreba itsian rom chveni megobreba urqevia. Chven ertnairat viqvar sakartvelo. Es grdzeli upro zustad didi dghe ekspeditsiis erti natsilisatvis damtavrda satvistomoshi gamartuli kartveluri purobit. Meore natsili ki tsavdit Duzhches televiziashi. Dujjes televiziya koloritul kartveli patronik da metat zainteresu shekhvedrebit dagvamakhsorda. Tsarmushobit kartvels undertonials undertonqali Dujjeshi vrtseli territoria aks, sadats aris bevr saertashorisu proektchi gamarjvebuli, ori liceumi, erti telekompaniya da ghia restorani sadats khortsilebi imarteba. Chvens misvla simbolurat daemtkho kartvelisa da abkhazis khortsili. Masminzlebs Kutaisis telekompaniya rionis da stumrebis shesakheb dazrulebit informatsia miatsoda batona Ivane Zhozhulianma. Rioni Sovyetler Birliği yıkıldıktan sonraki ilk devam etti. Daha doğrusunu söylemek gerekirse Gürcistan Sovyetler Birliği'nden ayrılmadan önce Gürcistan'ın bir numaralı televizyonuydu. Minnetlis Mayıs istifesi arkadaşına am televizyonun seyterci gazmış 30 listalı. Bu televizyonun yayına başlayışı ile bu Mayıs ayında 30 yılını doldurmuş oldu. 20 yılını doldurmuş oldu. Fragmenti Duzhches Telekompaniis direktori sapasxo sitqidan. Aseti gamorcheuli da martvat ese elementebis stumrobit bedneri varo. Tekerimden bir insanlarla karşılaşmak beni son derece heyecanlandırdı. Evet, evet. Şefi Çemi Persuiz Adamiyemiz.
televizyon hakkında, Türkiye'deki televizyonun gelişimi ve şey hakkında da biraz bilgi vermek isterim. Fakat mi dar informasyon moktet Türkiye televizyonu şesat. Tayin kararı. Türkiye'de televizyonlar, özel televizyonlar yerel, bölgesel, ulusal diye lisanslaştırılmıştır. Artık bu kesin bir sokak televizyonu bir kopa, kendi televizyonu bir adil olup regional olta. Biz istesek de komşu vilayetlere yayın yapamayız. Biz istesek de dışarıya yayın yapamayız. Evet, çok iyi görünüyor. Bakın, türlü şeyimizi diyorum. Fakat çünkü mevzuları var, kan mevzusu, fakat kare mevzuları region edeceğiz. Burada yalnız internet ağımız var. Dünyanın her yerinden, Gürcistan'dan izleyicilerimiz. Radyomuz var. O da yereldir. Radyomuz var. Romeli Zertifat adı. Bölgesel değil. Zaten bölgesel geçmeyi de düşünmüyoruz. Bölgesel geçmeyi de düşünmüyoruz. Çünkü biz yerel olarak Arap Yeşil Kanunu Tuvalet Regional Örümeyemez. Konu da bilgilerimiz. Yerel televizyon da Türkiye'de 200'ün üzerinde kanal var. Orası Sam Diyarı, Spatasit televizyonu zaten. Bölgesel televizyon 10-15 civarında. Arasit yani Regional Örümeyemez Spat ve Artı Tutkanız Kardeşi. Çalışanların kaç olduğunu yani miktar olarak kaç olduğunu söylüyor. Yani buradan bu şeyde televizyon. Televizyon iki tane var. Hayır, çalışan. Personel, televizyon da 20-25 kişi civarı. Studiya bir tatvali yere bir şemdeki, o şetan hırvat televizyemiz Şemdek tirekni çeviret de damas kort ilşi davulcet, sizde de dupal. Kadaviget, samak soru surate bida kuyen davulundit sastumruşi. Yaz geldi, bahar geldi, ay açtı yeşil yapraklar. Ben sana